არის? ქვეყანაში, სადაც ბიუჯეტის 10% როგორც მინიმუმ არ მიდის განათლებაზე, ის ქვეყანა არ არის. დღეს ტრაბახობს იმით, რომ 400 მილიონი, თუ ის არის 100 მილიონია, 100 ამდენი მილიარდია საქართველოს ბიუჯეტი. მისი 10% რამდენია? მილიარდ 100 მილიონი. მილიარდ 100 მილიონია, მისი მესამედია განათლების ბიუჯეტი. ქვეყანაში ვიდრე მასწავლებელს არ ექნება მეტი ხელფასი, ვიდრე რაიონის გამგებელს და მერს აქვს, იმ ქვეყანაში წესრიგი არ იქნება. ქვეყანაში ვიდრე გამგებელს შეუძლია სკოლის დირექტორი დაიძახოს და ხელი დაუბრახუნოს. ქვეყანაში ვიდრე ისინი რექტორები იქნებიან, რომლებიც მონები არიან ხელისუფლების. ვიდრე სკოლის დირექტორები იქნებიან, მონები არიან ხელისუფლების. და ვიდრე რექტორისთვის და იმისთვის სკოლის დირექტორისთვის, თეატრის ხელმძღვანელისთვის შეუძლია მერს და იმას დაძახება და მოყვანა თათბირზე და ვიდრე იმას გამოდიან და მადლობებს და თავს ურტყამენ ძირს, იმ ქვეყანაში არც დემოკრატია, არც წესრიგია და არაფერი არ არის. არის თუ არა ასეთი საქართველო? მე რას მეკითხებით? თქვენ თვითონ გაეცით პასუხი..